განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან 53-ე სკოლის პედაგოგები, მოსწავლეები და მშობლები აქციაზე დილიდან შეიკრიბნენ. ისინი სკოლის დირექტორის მარიამ რამინაშვილის გათავისუფლებას აპროტესტებდნენ. აქციის მონაწილეებმა მინისტრის ბრძანების გაუქმება მოითხოვეს. მასწავლებლების განმარტებით დირექტორის გათავისუფლების მიზეზი სკოლის ბიუჯეტის 64 თეთრით გარღვევა გახდა. ადვოკატი აცხადებს, რომ არ არსებობს ისეთი მნიშვნელოვანი დარღვევები, რომლის გამოც დირექტორის გათავისუფლება აუცილებელი იყო. ეს არის აბსოლუტურად მშვიდობიანი აქცია, რომელიც აპროტესტებს პედაგოგები, მშობლები, ბავშვები, ვაპროტესტებ ჩვენი დირექტორის, ალბათ მარიამ რამინაშვილის, აბსოლუტურად უმიზეზოდ, ანუ არაობიექტური მიზეზის გამო განთავისუფლებას. ჩვენ ვაპროტესტებთ, რომ მოგვიხსნეს დირექტორი მხოლოდ 64 თეთრის გამო და გვინდა, რომ დაგვიბრუნონ ჩვენი დირექტორი და აქ ვიქნებით მანამდე, სანამ არ დაგვიბრუნებენ ან არ გამოვლენ. სამინისტროს მხრიდან მინისტრის ბრძანების გამოცემის საფუძველი გახდა შიდა აუდიტის დეპარტამენტის შემოწმების აქტი, რომელიც თავისი შინაარსით ალბათ ღიმილის მომგვრელია, არათუ გათავისუფლების საფუძველი. მინისტრი, როგორც ჩანს, ქალბატონი მინისტრი არ არის კარგად ჩამოყალიბებული იმ უფლებამოვალეობებში, რაც მას გააჩნია და რატომღაც მიაჩნია, რომ ყველა შემთხვევაში შეუძლია სკოლის დირექტორთან შრომის ხელშეკრულების შეწყვეტა. სამინისტროს შემდეგ პროტესტი 53-ე სკოლაში გაგრძელდა. უკვე მეორე დღეა სკოლაში სასწავლო პროცესი შეწყვეტილია. მოსწავლეები შენობაში არც დღეს შესულან. მათის პედაგოგებიც არ შეუშვეს სკოლაში, რომლებიც მინისტრის გადაწყვეტილებას ეთანხმებიან. მათივე განცხადებით მარიამ რამინაშვილი თანამდებობიდან ობიექტურად გადააყენეს. რაც მოვისმინეთ სამართლიანად, თუ კი კორუფციას სამართლიანად უჭერთ. აბა რას კი არ უნდა აგოს ყველა პასუხი, ვინც კი არ გვაქვს სახელმწიფო წინაშე? მე არ ვარ იურისტი და არ ვარ კომპეტენტური, ამიტომ მე ვერ მივცემ თავისუფლებას, რომ კომპეტენტური ორგანოს დასკვნა შევაფასო. სამინისტრო აქციის მონაწილეებს საინიციატივო ჯგუფის შექმნა შესთავაზა, რომელშიც მოსწავლე, მასწავლებელი, მშობელი და ადვოკატი შევიდნენ. მოგვიანებით საინიციატივო ჯგუფს განათლების მინისტრი შეხვდა. თამარ სანიკიძემ შეხვედრის შემდეგ განაცხადა, რომ მისი გადაწყვეტილება ობიექტურია და მას არ შეცვლის. ეს დასკვნა გამყარებულია შესაბამისი დოკუმენტაციით და ფინანსური დოკუმენტაციით. აქედან გამომდინარე, მე არანაირი დისკრეცია არ მაქვს იმისა, რომ მსგავსი დასკვნა გავაუქმო. შესაბამისად, ყველაზე ნორმალური და ლეგიტიმური გზა ამისა, რაც არსებობს, არის სასამართლოში გასაჩივრება. ამის შესახებ მათ ეცნობათ, განემარტათ და შესაბამისად მე რამდენადაც ვთვით აპირებენ, რომ გაასაჩივრონ ეს დასკვნა. თანამდებობიდან გათავისუფლებული დირექტორის განმარტებით სასამართლოში საჩივარს მას შემდეგ შეიტანს, რაც სამინისტრო იმ დოკუმენტაციას მიაწოდებს, რომელიც სასამართლოში უნდა წარადგინოს. ეს დასკვნა და ეს გადაწყვეტილება იქნება აუცილებლად სასამართლოში გასაჩივრებული. ამიტომ დღევანდელ შეხვედრაზე ეს არ ყოფილა სიახლე და არც მიღწევა, თუ თქვა არც გამოსავალი. უბრალოდ ჩვენი საუბრიდან გამომდინარე და იქ არსებული სიტუაციიდან გამომდინარე დაზუსტებით შემიძლია გითხრათ, რომ მინისტრი შეცდომაშია შეყვანილი და რატომღაც ვფიქრობ, რომ მინისტრი იმყოფება გარკვეული აზრის გავლენის ქვეშ სკოლაში არსებულ დარღვევებთან დაკავშირებით. 53-ე სკოლის დირექტორის თანამდებობიდან გადაყენების შესახებ გუშინ გახდა ცნობილი. განათლების სამინისტრო მიზეზად გენერალური ინსპექციის მიერ გაკეთებული დასკვნა დაასახელა, რომელიც სკოლაში არსებულ რამდენიმე დარღვევას ასახავდა. 53-ე სკოლაში სწავლა შეჩერებულია.